და ლიდერობა. ერთ-ერთი ხო რა. ანუ აკეთებთ ადამიანი, ვინც თანხმობს აი ამ იდეას, მაგალითად კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ გვქონდა ეს ტრენინგი ეძღვნება იმას, რომ ჩვენ უკეთ გავიცნოთ ერთმანეთი, რაც ასე რომ ვთქვათ, გამოვიდა კარგად. ანუ ერთმანეთი უკეთ გავიცანით, რაღაც ღონისძიებებში მივიღეთ მონაწილეობა, ეს იყო რაღაც პატარა მინი თამაშები, რომლებმაც კარგად ჩაიარა, შემდეგ დავსხელით ვისაუბრეთ ამ თამაშზე თუ როგორ გავართვით თავი და ანუ გამოვიმუშავეთ სხვადასხვა ეს უნარები, სქილები, რომ რაც მომავალში შეიძლება გამოგვადგეს. რაღაც გამხნევებას ვერ ვხედავ, გამხნევებას. ამას რადგან ვამბობ, ესე იგი შემთხვევებია, რომ მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. გავიგეთ? შაორის ბანაკში ტრენინგები გაწერილი გვაქვს ორ დღეზე. ვთქვათ, ვსჯელობთ ახალგაზრდებისათვის ყველაზე საინტერესო თემატიკაზე, ეს არის ლიდერობა და გუნდურობა და მეორე დღეს ვსაუბრობთ უკვე აქტიურ მოქალაქეზე. ტრენინგები საკმაოდ მეგობრულ და მხიარულ გარემოში მიმდინარეობს. ძალიან დიდი მადლობა ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს, ასევე თბილისის მერია, რომელიც ახალგაზრდებს აძლევს შესაძლებლობას, რომ ვთქვათ, ასეთ ვითარებაში არა მხოლოდ დაისვენონ, არა მხოლოდ შეიძინონ ახალი მეგობრები, არამედ რაღაც საინტერესო ინფორმაციაც შეიძინონ, რომელიც მათ სამომავლოდ აუცილებლად გამოადგებათ.